ფეხბურთელები და მოდა იმ თავითვე იყვნენ კავშირში ერთმანეთთან, ნუ ბევრი სხვადასხვა და მრავალფეროვანი კვანძებით და ძაფებით ბოლო 5 წელია ქვეყანაში ერთი რაც ვიცი ფეხბურთთან შედარებით მოდის ინდუსტრია ნამდვილად ვითარდება. Ak ყველაზე მთავარ goals და გადამწყვეტები მაინც ქართველი დიზაინერები არიან. Ფეხის მოკიდება ადგილობრივ თუ საერთაშორისო ბაზრებზე ბოლო წლებში არ ვიცი ისე შეძლეს, რომ მათი წარმატებული კოლექციების შეფასებისას მოდის სხვადასხვა წამყვანი კრიტიკოსებისგანაც ხშირად მოისმენდით ალბათ გამორჩეულ შეფასებებს, რომელთაც ბევრჯერ ვიყავი ამაყი როგორც ქართველი და ამ ქვეყნის მოქალაქე. Თუმცა 2020 წელმა და პრინციპში 2021-ის დასაწყისმაც ეს სფერო ცასახად არ დაინდო, გამონაკლისი მოდის ინდუსტრია ვერ იქნებოდა, რიცხვებშიც კლება აქვს და ბიზნეს გეგმების გადალაგებაც ცასახად მოუწიათ. Მეც ლიკა გურაბაიძის ინდუსტრიული მიმოხილვების სერიიდან გავიგე. Საქართველოში მოდის ინდუსტრია პოლო 5 წელია, რაც აქტიურად ვითარდება. Ქართველი დიზაინერები როგორც ადგილობრივ, ასევე უცხოეთის ბაზრებს წარმატებულად ითვისებენ. Თუმცა 2020 წელმა მსოფლიო ბაზრებზე მოდის ინდუსტრიის განვითარება შეაფერხა და ცხადია გამონაკლისი არ საქართველო იქნებოდა. Შედეგად ქართულ დიზაინერებს სარეალიზაციო ბაზრებზე პოზიციები შეუმცირდათ. Oriatas Otsislis, angarișgebebis gamokvikenebamde, saġeru ara ertim skvili eronuli brandis, oriatas krametitslis shemosavlebis shesakheb monatsemebi, sami top kompaniistvis, avtandilis anoukis da materia shemosavali ase gamoiqureba. Brand avtandilis gaqivdebis motsuloba 2019 cel 3.584.000 lari iqo. Anoukis branduli magaziis gaqivdebi amave cels 1.102.000 lari, kholo brand materia shemosavali 2019 cels 2.209.685 lari iqo. Ქართველი დიზაინერებისთვის გასული წელი რთულად დასაძლები მსოფლიო ბაზრებზე კოლაფსური ვითარების გამო აღმოჩნდა. Ამას გარდა ინდუსტრიაზე დიდი დარტყმა ჩაკეტილმა საზღვრებმა და ტურიზმის ფაქტიურმა გაჩერებამ იქონია. Თუმცა ღირს აღსანიშნავად ის, რომ არ გაჩერდნენ და მოძრაობა მაინც გააგრძელეს. Brandi avtandili ადგილობრივ ბაზარზე 25 წელია რაც წარმოდგენილია და მისი დამფუძნებელი აღნიშნავს, რომ ქვეყანაში ბევრი კრიზისული პერიოდი ახსოვს. Აღნიშნავს, რომ ასეთი უმოქმედობა ამ დრომდე არ ახსენდება. 2020 წელს, როდესაც საერთაშორისო ბაზრებზე ახალი ნაბიჯების გადასადგმელად მოემზადნენ, პირველი ლოკდაუნი სწორედ მაშინ გამოცხადდა. Ერთი თვით თუნქვა, ასე მოკლედ, ერთ წინადადებაში აფასებს 2020 წელს. გეგმები გადაალაგეს და შექმნილი კრიზისის მოგვარებაზე ზრუნვასაც შეუდგნენ. Ჩვენ ძალიან დიდი ფასდაკლებების გაკეთება მოგვიწია, სეზონების ჩავარდნა. Მაგრამ უკვე ნელ-ნელა თავიდან დავიწყეთ სუნთქვა. Არ დავიკეტეთ, არ გავკოტრდით საერთაშორისო ბაზარზე შეკვეთები, რა თქმა უნდა, 60%-ით შემცირდა, მაგრამ არ გაუქმებია არც ერთ ბაერს მსოფლიოს არც ერთ კუთხეში. Და ქართულ ბაზარზეც როგორც კი გავიხსენით, აი ეს რაღაცა გულისცემა საერთო ძალიან სერიოზულად იგრძნობა. Მატერიაში 2020 წლის დასაწყისში პრობლემები შეიქმნა და უცხოეთის ბაზრებზე ექსპორტის 40%-იანი კლება დაფიქსირდა. თუმცა წლის მეორე ნახევარში კომპანიამ კრიზისის დაძლევა დაიწყო. გაყიდვები მიმდინარეობდა როგორც საცალო, ასევე საბითუმო, ონლაინ და საერთაშორისო პლატფორმებზე. კომპანიის მენეჯმენტში აღნიშნავენ, რომ მიმდინარე წელს დიდი გეგმები აქვთ და მათთვის ჯერ კიდევ აუთვისებელი აზიის ბაზრების ათვისებას გეგმავენ. Ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ბრენდის ფასები არ უნდა შეცვლილიყო, მიუხედავად პანდემიისა და სხვადასხვა გამოწვევებისა კომპანიაში. Ამიტომ ჩვენ მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ ის ფასის სტრუქტურა ქონოდა შენარჩუნებული. Ძალიან დაფასდა ჩვენი პარტნიორებისგან ეს ჩვენი ნაბიჯი, იმიტომ რომ სამწუხაროდ ძალიან ბევრი ბრენდი მიმართავს ფასის გაზრდას ამ პერიოდში, რათა დაძლიონ ის ფინანსური კრიზისი, რაც
რაც თითქმის ყველა კომპანიაშია დღესდღეობით. Კრიზისული იყო 2020 წელი ლაკო ბუკიას ბრენდისთვისაც. ქართველი დიზაინერი აღნიშნავს, რომ გასულმა წელმა მსოფლიო ბაზრებზე დამოკიდებულებები რადიკალურად შეცვალა. ცვლილებები იყო ადგილობრივ ბაზარზეც და სწორედ ამიტომ ბრენდი ონლაინ გაყიდვებზე გადაეწყო. კომპანიას საერთაშორისო ბაზრებზე გაყიდვები 40%-ით შეუმცირდა. Europas ძალიან დიდი კრიზისი გაუჩნდა, ასე ვთქვათ. Პანდემიამ დაგვანახა, რომ ყველაფერი დაიკეტა და უკვე რთულად მუშაობს ეს ბიზნესი და ამიტომ ძალიან ბევრმა რამემ გადაიწია აზიაში. Ამიტომ ჩვენც მოლოდინის რეჟიმში ვართ, როცა იყო მაგალითად ყველაზე დიდი შესყიდვების ადგილი საფრანგეთი და ყველა მივდიოდით იქ და იქიდან ხდებოდა უკვე ყველა ბაიერი ჩამოდიოდა საფრანგეთში და იქიდან ხდებოდა ყველა ბრენდის შესყიდვა და განაწილება, უკვე ეს რამდენიმე სეზონი აღარ ხდება. Mercedes-Benz Fashion Week Tbilisi, რომელმაც 5 წლის განმავლობაში ქართული მოდის განვითარებაში უდიდესი როლი ითამაშა და ქართული დიზაინერებიც მსოფლიოს წამყვანი მოდის სახლების წარმომადგენლებს გააცნო. Გასული წლის შემოდგომის მსგავსად, ქართული დიზაინერები სამოსის ჩვენებას წლევანდელ გაზაფხულზეც ონლაინ გამართავს. პროექტის დამფუძნებელი სოფო ჭყონია აღნიშნავს, რომ ქართული მოდა მსოფლიო რუკაზე გაჩნდა და ახლა ამ სტატუსის შენარჩუნებაა საჭირო. 2020 წელს ქართული დიზაინერები სამოსის ექსპორტის ზრდას დაგეგმილი იყო. Დღეს ექსპორტი განახევრებულია. 2022 წლამდე მოგვიწევს ცოტა აი ამ სირთულეებში ცხოვრება. Ამ რთულ პერიოდის გადალახვა საკმაოდ ისეთი შრომატევადი იქნება. Თუმცა მე მგონია, რომ ჩვენ მაინც შევძლებთ, რომ დავუბრუნოთ ქართულ დიზაინერებს ის წარმატება, რა წარმატებისკენ მათ ესე ვთქვათ უკაფავდით, უკვალავდით გზას, ამიტომ ამ სიამშენია ნამდვილად. ქართული მოდის ინდუსტრია სოციალური ცხოვრების ჩვეული წესის დაბრუნებასთან ერთად ძველ დიდებასაც დაიბრუნებს. ქართველი დიზაინერები მზად არიან და კვლავ მოახერხებენ ევროპის, ამერიკის და აზიის ბაზრების წარმატებით დათვისებას. 2021 წლის მოლოდინი პოზიტიურია, თუმცა ისიც იციან, რომ 2019 წლის მაჩვენებლებს 2022 წლამდე ვერ დაუბრუნდებიან. ყველაფერი ბიზნესზე და ეკონომიკაზე. გამოიწერეთ BMG. Subscribe.